Warner Brothers და HBO Max-ი განიხილავენ შესაძლებლობას, რომ გადაიღონ სერიალი Harry Potter-ზე. ამას სხვადასხვა სამ ინფორმაციას Hollywood Reporter-ი და Variety ადასტურებს. განხილვა ეთქვა მართლა საწყის სტადიაზეა და იმ ფონზე, რომ თავად კინოსტუდიები არ ადასტურებენ ამ ინფორმაციას. Warsets ამბობენ, არ გვინდა და არ ვაფიქრებთ სერიალის შექმნას Harry Potter-ის მოტივებზე. ამ დროს კი მედია წერს, რომ სტუდიას და უმსხვილესი სტრიმინგან გადამცემი სერვისიც Harry Potter-ის წიგნის ავტორთან, ლეგენდარულ ჯოან როლინგთან ერთად, სწორედ ისინი წარმოადგენენ ამ ფრანჩაიზის მეპატრონეებს, რაც ერთ-ერთი ყველაზე ღირებული აქტივია, მინდა გითხრათ, Warner Brothers-ის ბიბლიოთეკაში. მოკლედ, ნახოთ. როგორ ჩამოყალიბდებია საავტორო უფლებების მეპატრონეები იმ ფონზე, რომ ჯადოქარზე და მის არაჩვეულებრივ მოგზაურობაზე წიგნები გამოიცემა 97 წლიდან თორსტები 2007 წლამდე და ჯოან როლინგი ამის გამო არაერთხელ იქნა აღიარებული Forbes-ის მიერ როგორც ყველაზე მაღალანაზღაურებადი მწერალი პლანეტაზე შარშან წინ 2019-ში იყო 92 მილიონი დოლარი შეადგინა მისმა შემოსავალმა. ეს მათთვის ვინც ვერ ნახა მარემ ადამიანს მორიგი ბლოკბასტერი Forbes გვირის სერიიდან როგორ გამდიდრდა სწორედ ჯონ როლინგს მიეც მარიამის ბოლო სატელევიზიო ისტორია. ამ ისტორიის ნახვა ჩვენს არქივში და ვებგვერდზე შეგიძლიათ, ეწვიეთ BMG-ს და Forbes. შელი აპირებს შეიძინოს წამყვანი ევროპული ელექტროდამუხტავი ქსელი ელექტრომობილებისთვის. ეს არის კომპანია Ubitricity, ცხადია შელი იქაჩება და 100% შეიძენს, როგორც გლობალური კომპანია და ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი, მათ შორის ფინანსურადაც. Ну, ეს გარიგება უნდა დაადასტურონ ბრიტანელმა, ანუ ადგილობრივმა რეგულატორებმა და ეს წელს მოხდება, თუმცა გარიგების თანხა არ სახელდება და დახურულია. მიუხედავად ამისა, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი გარიგება სიგნალი ამ დროისთვის ელექტრომობილების ბაზრის განვითარებისთვის იმ ფონზე, რომ სულ უფრო იზრდება ქვეყნების რიცხვი, რომლებიც აცხადებენ ღია და ადასტურებენ, რომ უარს ამბობენ ბენზინის და დიზელის ავტომობილებზე. Ubitricity-ის შეძენით შელი მიიღებს 2007 სადგურს ბრიტანეთში. ეს ადგილობრივი ბაზრის დაახლოებით 13%-ია და 1500 მეტ სადგურებს მთელი ევროპის მასშტაბით, მიუხედავად იმისა, რომ Ubitricity თავად ბერლინში დაფუძნებული კომპანიაა, ის სხვა აქტივებსაც ფლობს მსოფლიოში. შელი გაზრდის თავის წარმომადგენლობას არა მხოლოდ არსებული მზა ელექტროდამუხტავ სადგურებზე, არამედ შელს უკვე წვდომა ექნება ამით იმ სოფლიოს მასშტაბით 185000 სადგურზე სხვადასხვა კომპანიებთან გაფორმებული ხელშეკრულებებით. ამით შელი ადასტურებს თავის მიმართებას, რომ მხარი დაუჭიროს თავის კლიენტების განუხრელ სურვილს გადასხდნენ ელექტრომობილებზე, რაც მსოფლიოში ერთ-ერთ ძირითად ტრენდად იქცა. ამასობაში კომპანია ESO-ს Frontrunner Arcadia Group-ისგან Topshop-ის, Topman-ის და Miss Selfridge-ის ბრენდების შეძენა დადასტურდა საბოლოოდ. BBC-მ რამდენიმე ბიზნეს ინფორმაცია გააავრცელა ბოლო ორ დღეში. ყველას თავი მოუყარეთ და ვესტები გაგაცნოთ ახლა. ESO-ს განცხადებით, კომპანიის მიზანია შეიძინოს ძლიერი ბრენდები, რომლებიც კარგად ეხმიანება მომხმარებელთა მოთხოვნას. არკადიამ წინა მეპატრონემ გასული წლის ბოლოს ნოემბერში გაკოტრების შესახებ განაცხადა და შედეგად 13000 სამუშაო ადგილი, რასაც ამ ბრენდების ქვეშ ერთიანდება, საფრთხის ქვეშ დადგა. არკადია გაკოტრების მიზეზად კორონავირუსით გამოწვეულ შეზღუდვებს ასახელებს და აღნიშნავს, რომ პანდემიის გამო მაღაზიების 9000-ზე მეტი დახურული აქვს. აღსანიშნავია, რომ ჯგუფი მხოლოდ დიდი ბრიტანეთის მასშტაბით 454 საცალო მაღაზიას ფლობს, ხოლო მსოფლიოს მასშტაბით კიდევ დამატებით 22-ს. თავის დროზე არკადიაში წილის შეძენით ცნობილი ბრიტანული მაღაზიათა ქსელი Next-იც იყო დაინტერესებული, მაგრამ კომპანიამ შეთავაზება გასუკვირას მოხსნა, რადგან დასახელებული თანხის გადახდა ვერ მოხერხდა. ის რაც დანამდვილებით ვიცით და იმედია კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ BBC-ს დაეჯერება, გახლავთ ის, რომ კომპანია Bohom, ცნობილი ბრიტანული მაღაზიათა ქსელი Debenhams-ი და მისი ვებგვერდი 55 მილიონ ფუნტად შეიძინა. BBC ადასტურებს ამას და Bohom-თან გარიგების შედეგად Debenhams-ის მაღაზიები ეხლა უკვე დადასტურებულად სამუდამოდ დაიხურება. შემდგენი კომპანიის განცხადებით 242 წლიანი ისტორიის მქონე Debenhams-ის პროდუქცია წლის ბოლოსთვის მათ ონლაინ გაყიდვების პლატფორმებზე გამოჩნდება. ასევე აღსანიშნავია, რომ Debenhams-ის გაყიდვების პლატფორმაც პარალელურ რეჟიმში დროებით გაგრძელებას ფუნქციონირებას გააგრძელებს. Bohom-ში აცხადებენ, რომ Debenhams-ის მაღაზიები
მხოლოდ დიდი ტრანსფორმაციის შემდეგ დაუბრუნდებიან ბაზარს, რაც დაახლოებით 12000 სამუშაო ადგილის დაკარგვას შემცირებას გამოიწვევს და დემენჰებზეც გავსად არკადიას გაკოტრებისა გიყვებოდი ჯერ კიდევ გასულ წელს დეკემბერში განაცხადეს მათ გაკოტრების შესახებ და 24 მაღაზიის დახურვიდან გამომდინარე. ბლუმბერგი კი ადასტურებს ინფორმაციას კიდევ ერთ ბრიტანულ ბრენდზე, გავაგრძელოთ რაღაც ედვარი ბრიტანული ხაზი. აქ შედარებით პოზიტიური ინფორმაციაა, არ შეიცავს კოშმარებს დახურვაზე და გაკოტრებაზე. საუბარია დოქტორ მარტენსზე. ეს ფეხსაცმლის უმსხვილესი მწარმოებელია. სხვა შორის ისინი ფიქრობენ არც მეტი და ნაკლები IPO-ზე გასვლას და 4.5 მილიარდი დოლარის მოზიდვას. ეს დაახლოებით 10ჯერ მეტია, ვიდრე მასში მისმა დღევანდელმა მეპატრონემ 8 წლის წინ გადაიხადა. პერმირა ჰოლდინგსი ფლობს დღეს დოქტორ მარტენსის ბრენდს და ისინი განიხილავენ, რომ დაახლოებით თავისწილად 1 მილიარდ 800 მილიონს მოიზიდავენ საჯარო განთავსებიდან. 300 მილიონი ფუნტი აქვს ამ კომპანიას გადახდილი ბრენჩში თავის დროზე. ეს დაახლოებით 410 მილიონია და ეხა ვხედავთ 4.5 მილიარდიან IPO-ზე იქაც შეხო. ნახოთ, იდეაში IPO-ების ნამდვილი ბუმი გრძელდება მსოფლიოში, ან შეიძლება მხოლოდ წლევანდელი აღლუმიც იწყება. ერთ ისტორიას უნდა მოგიყვეთ ბარემ IPO-ების აღლუმიდან. TikTok-ის მთავარი კონკურენტი აპირებს საჯარო განთავსებას Quajoa Technologies, რომელიც შედის სხვა შორის ათეულში ყველაზე პოპულარული აპლიკაციებისა ჩინეთში და ეს რაოდენობის მოხმარებელს უყურებს, ხო წარმოგიდგენია. 5 თებერვალს მოხდება მათი აქციების განთავსება შანჰაიში და კომპანია აპირებს 5 მილიარდ 400 მილიონი დოლარი მოიზიდოს, რაც ნიშნავს, რომ 61 მილიარდ დოლარად უნდა შეფასდეს კომპანიის კაპიტალიზაცია, კომპანიის ფასი, ღირებულება. Quajoa ჩინურზე ნიშნავს სწრაფხელს. და თუ ეს ყველაფერი განხორციელდა იმ გეგმით, რასაც Quajoa-ს მენეჯმენტი სწრაფი ხელით გეგმავს განთავსებაში, მაშინ კარგად მეყოლეთ თქვენს, ჩვენი სამამულო საქმიანები და ეს იქნება ტექნოლოგიურ ინდუსტრიაში რიგით მეორე ყველაზე მსხვილი IPO Uber-ის შემდეგ, რომელმაც 2019-ში 8 მილიარდ 100 მილიონი დოლარი მოიზიდა. და თუ ეს მოხდა, ჩვენ გვექნება ამ აპლიკაციაზე სასაუბრო, რომელსაც რა ვიციაც სოფლურ TikTok-საც ეძახიან და რატომ არის TikTok-ი თვითონ სვეტური, არ ვიცი, სამწუხაროდ თუ უფრო საბედნიეროდ არ ვიყენებ მე TikTok-ს და ნეტარასაც ვიყენებ, ისიც არ მქონდეს საქმე და კომუნიკაცია რომ მქონდეს ჩემს საქმიან ოჯახთან BMG-ს სახით. მოკლედ TikTok-ის კონკურენტთან დაკავშირებით იგი სავარაუდოდ მალე ფინანსურადაც გაძლიერდება და Quajoa-ს დავაკვირდებით. მანამდე ეს ანტონიო გუტიერეშია, იგი ონლაინ გამოდის დავოსის ფორუმზე და აცხადებს, რომ სოფლიოს ქვეყნებმა უნდა გააგრძელონ COVAX-ის პლატფორმის დაფინანსება, რითაც უფრო სოლიდარული და სამართლიანები გახდებიან ვაქცინის სწორი გადანაწილების საქმეში. ამ მრთულეს დროში, როგორც გაეროს გენერალური მდივანი ბრძანებს, პანდემიამ ბოლო 10 წლეულის ყველაზე მძიმე ეკონომიკურ კრიზისს მისცა დასაბამი, გაღრმავდა უთანასწორობა, არ არის პროგრესი კლიმატური ცვლილებების თემაზე და ასევე ქალბატონებზეც წუხს ბატონი გუტიერეში, რომლებსაც უწევთ სახლში ჯდომა, სამსახურის დაკარგვის გარდა კიდევ სხვების მოვლაცო. სერ ანტონიომ რო იცოდეს კაცები რა დღეში ვართ ამ ყოლაფრის და პანდემიის გადამკიდე, ჩვენზეც დაასვენებდა ალბათ ერთ ორ სიტყვას. მოკლედ, როდის მორჩება და რა დღეში ვართ ყველანი პანდემიიდან გამომდინარე, ეს გაირკვევა და დამოკიდებულია სრულად ვაქცინაციაზე და მათ შორის წამლებზე, რომელსაც ევლის ცივილიზებული მსოფლიო. მაგრამ როდის გადავა თვითონ გაერო, მაგალითად იგივე რეფორმირებაზე და თან სიტყვიდან საქმეზე, რომ ეს პლანეტარული მასშტაბის ორგანიზაცია უფრო ეფექტური და გადაწყვეტილებების სწრაფი მიღები გახდეს, ამაზე ცხადია. დავოსის ფორუმი არ არის ის ფორმატი, რაზეც ისაუბრებდნენ ან ბატონი გუტიერეში გაუსვამდა ხაზს. ევროპის ცენტრალური ბანკის ხელმძღვანელი მადამ ლაგარდი, კრისტინ ლაგარდი აცხადებს, რომ ეკონომიკური აღდგენა შესაძლოა გადავადდეს. ის იმედს გამოთქვამს, რომ 2021 წელი პოსტპანდემიური აღდგენის წელი იქნება, მიუხედავად იმისა, რომ რიგ ქვეყნებში კვლავ ლოკდაუნები მოქმედებს და ასევე მიუხედავად იმისა, რომ კორონავირუსი ცოტა ხნის წინ ეს ახალი დაფიქსირებული შტამიდან გამომდინარე კვლავ მნიშვნელოვან საფრთხეებს ქმნის. ინფიცირების შემთხვევების ზრდის გამო ევროზონა სერიოზულ კრიზისშია, მოქმედებს სოციალური შეზღუდვები, ვაქცინაციის პროცესი
ვერ მიიწევს წინ ისეთი სწრაფით და თქვა პროგრესით, როგორც სასურველი იყო. ეს ყველაფერი კი რეგიონისთვის დამატებითი ეკონომიკური წნეხია, რამაც 2020 წელს უკვე გამოიწვია 7%-იანი კლება. როგორც მადამ ლაგარდი აცხადებს, ამჟამინდელი ეკონომიკური ვითარება აღდგენის ხიძზე გადასვლას გავს, თუმცა ეს მოგზაურობა შესაძლოა გახანძლივდეს, მაგრამ მატარებელი რესებიდან არ გადავაო. Europe Central Bank is going to be a chance to get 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 a მნიშვნელოვნად იქნება დამოკიდებული მასზე, თუ როგორ და როდის დაიძლევა პანდემია და რამდენად სწრაფად მოხდება მოსახლეობის ვაქცინაცია. მაშინაც კი, როდესაც ევროპის რეგიონი მიაღწევს იმ დონეს, რომ შესაძლებელი იქნება ეკონომიკების სრული გახსნა. Ну, არსებობს დამატებითი გამოწვევები იმისთვის, რომ სოლიდური ეკონომიკური ზრდა დაიწყოს და ეს არ იქნება იგივე ეკონომიკა, რაზეც ჩვენ ახლა საუბრობთ, განაცხადა ქალბატონმა კრისტინ ლაგარდმა. ამასობაში ევროპელმა კანონმდებლობა მოსმენაზე არც მეტი და ნაკლები Amazon-ის, Apple-ის, Facebook-ის და Alphabet-ის აღმასრულებელი ხელმძღვანელები მიიწვიეს. Მოსმენა 1 თებერვალს არის დაგეგმილი. ცნობისთვის, ევროპარლამენტი მომდენო თვეებში აპირებს განეხილოს ინიციატივა, რომლის მიხედვითაც ევროპაში უზრუნველყოფილი უნდა იქნეს უცხოური კომპანიების სამართლიანი კონკურენცია. ასევე მათ მიერ ონლაინ ფეიქ ნიუსებთან დაკავშირებით ბრძოლა და დამაზიანებელი კონტენტის გავრცელების პრევენცია წინამდებ შემთხვევაში მათ დაეკისრება სოლიდური ჯარიმა. დაგეგმილი მოსმენის მიზანია გავცვალოთ მოსაზრებები 4 გლობალური პლატფორმის აღმასრულებლებთან და გავიგოთ მათი ამჟამინდელი ბიზნეს მოდელის და სამომავლო კონცეფციების შესახებ. ეს არის ნათქვამი მოწვევის წერილში, რომელიც Reuters-მა გაავრცელა და გამოცემის ცნობით მოსმენა დაეხმარება ევროპარლამენტის წევრებს მოემზადონ საკითხზე სამჟელოდ, რომელიც ციფრული სექტორის ახალ პოტენციურ რეგულაციას ეხება. პარალელურად გასული კვირის ბოლოს ცნობილი გახდა, რომ სხვაჩვენის ალფაბეტის აღმასრულებელი ხელმძღვანელი სანდერ პიჩაი ევროკავშირის ანტიმონოპოლიური სამსახურის ხელმძღვანელს თვალწინ მარგარეტ ვესტაგერს 25-იანი ვიდეოკონფერენციის ფორმატში უნდა შეხვედროდა. ჩვენ მივყვებით ამ ინფორმაციას და გაგიახლებთ ერთი რითი დასრულდა ეს საკმაოდ საინტერესო კოლი, როგორც ჩემი შვილები ეძახიან, ვიდეოზარი Google-ის აღმასრულებელ დირექტორს და ანტიმონოპოლიური სამსახურის ხელმძღვანელს ევროკავშირისა. კაი, რა შეეხება ვაქცინის თემას, ვინც ვერ ნახეთ BMG-ს სიუჟეტი ან თათია კაკიაშვილის მასალა ჩვენი სააგენტოს ვებგვერდზე, მაშინ გეტყვით, რომ გუშინ წინ საღამოს მონაცემებით, შეიძლება ითქვას გუშინ დილისთვის, თითქმის 7 მილიარდ 250 მილიონი დოზა COVID ვაქცინა არის ნაყიდი და დაკონტრაქტებული სხვადასხვა ქვეყნების და ორგანიზაციის მიერ. Visual capitalisti თავაზობთ სიას, რომელმა ქვეყანა ვთქვა, რამდენი COVID ვაქცინა იყიდა იმ დროისთვის და სულ რა რაოდენობის პრეპარატები და დოზები არის წინასწარ გაყიდული. გამოცემის ცნობით, მიუხედავად იმისა, რომ მაღალი შემოსავლის მქონე ქვეყნები ამჟამად დოზების უფრო მეტ წელს ყიდულობენ, ინდოეთმა მაგალითად 1.5 მილიარდი დოზა შეუკვეთა, რაც სხვა ცალკეულ ქვეყნებთან შედარებით უფრო მეტია. ამასობაში შეერთებულმა შტატებმა წინასწარ შეიძინა 1.2 მილიარდი დოზა და მიუხედავად იმისა, რომ ეს რაოდენობა ინდოეთთან შედარებით ნაკლებია, საგულისხმოა, რომ შტატებს სულ 330 მილიონი მოქალაქე ყავს, ინდოეთს კი 1.3 მილიონი. მაღალი შემოსავლის მქონე ქვეყნების ყიდულობითი უნარის გარეშე დაბალი და საშუალო შემოსავლის მქონე ქვეყნებმა COVID-19 ვაქცინის შესაძენად სხვა საშუალებებს უნდა მიმართონ, მაგალითად ვაქცინის დოზების მისაღებად. ასეთი ქვეყნის მოქალაქეებს შეუძლიათ იგივე მოხალისებრივ საქმიანობაში ჩაერთონ და კლინიკურ კვლევებში მიიღონ მონაწილეობა. პერუს მაგალითი მოყავს, ვიზუალ კაპიტალის, რომელსაც გაყიდული დოზების პროცენტული მაჩვენებლების მიხედვით მაღალ შემოსავლიანმა ქვეყნებმა ვაქცინის თითქმის 54% უკვე შეიძინეს, რაც 4 მილიარდ დოზას უტოლდება უხეშად. იმავდროულად დაბალი და საშუალო შემოსავლის მქონე ქვეყნებმა ვაქცინის დაახლოებით 23% იყიდეს და აღსანიშნავია, რომ კანადამ თითო ადამიანზე დოზების ყველაზე მეტი რაოდენობა დაჯავშნა. ქვეყანამ შეუკვეთა 350 მილიონზე მეტი ვაქცინა 38 მილიონი მოსახლეობისთვის, რაც ერთ ადამიანზე 9 დოზას უდრის. ამჟამად 200-ზე მეტი ვაქცინის კანდიდატია შემუშავებული
მათი ტესტირება საკმაოდ დაჩქარებულ რეჟიმში მიმდინარეობს, თუმცა არ უნდა გამოგვჩეს ერთი მნიშვნელოვანი ასპექტიც, რომ ვაქცინის ყველა პრეტენდენტი ტესტირების ეტაპს სამივე ცხადია ვერ გაივლის და არ გაივლის. ჯერჯერობით მსოფლიოში კვლავ ყველაზე პოპულარულ ვაქცინად რჩება იგივე, მათ შორის ფაიზერის შემდეგ ოქსფორდის უნივერსიტეტის ვაქცინა. ამ დროისთვის 2.5 მილიარდზე მეტი დოზა არის გაყიდული. ამასთან ეს უავტორიტეტულესი აკადემიური ინსტიტუტი AstraZeneca-სთან ერთად ინდოეთსა და შეერთებულ შტატებს ვაქცინის 9.5 მილიარდ დოზას ურიგებს, ხოლო ევროკავშირს 400 მილიონს. Novavax-მა კი COVID-19-ის ვაქცინების მეორე ყველაზე მაღალი გამყიდველის სტატუსი მოიპოვა, წინასწარი ვაქცინის 1.3 მილიონი დოზის გაყიდვით. რაც შეეხება Pfizer-BioNTech-ს და Moderna-ს, მათ ვაქცინის წარმოების საერთო დოზების 10.6% გაყიდეს წინასწარ. რაც შეეხება COVID-19-ის საწინააღმდეგო ვაქცინის ფასებს, ესეც მინდა რომ იცოდეს ბარემ ჩვენმა საქმიანმა მაყურებელმა. Pfizer-BioNTech-ის წარმოებული ვაქცინის თითო დოზა დაახლოებით $19 ღირს. შესაბამისად, კომპანიის მიერ უკვე გაყიდული დოზების რაოდენობის მიხედვით, მისი ამჟამინდელი შემოსავალი უკვე დაკონტრაქტებულიდან $13 მილიარდია. დავოსზე ერთი ამბავი გამახსენდა ტერან გუტიერეშის ჩართვისას, რომ გუშინ წინ ამოვიკითხე ეს ამბავი. Ipsos-ი და მსოფლიო ეკონომიკური ფორუმი გადაიკვეთნენ. მსოფლიო ეკონომიკური ფორუმი, იცით, ის არის მთავარი ორგანიზატორი დავოსის ფორუმისა. მოკლედ, Ipsos-მა და მსოფლიო ეკონომიკური ფორუმმა ერთობლივად გამოკითხვა მოამზადეს, რომლის მიხედვითაც მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის რედაქტორებმა გაავრცელეს ინფორმაცია, რომ მსოფლიოს მასშტაბით მოსახლეობის 60%-ს მიაჩნია, რომ მიმდინარე წელს 4 უკაცრავად 3 ყველაზე დიდი რისკი იქნება, შეიძლება 4 ამან ახლა დავიკითხავ. ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესება, კორონავირუსის ფონზე შემოსავლის ან სამსახურის დაკარგვა და ბუნებრივი კატალიზმები. აქ მაინც მეტწილად პანდემიური შიშებია, რომელსაც საფრთხეებად ხედავს, როგორც გითხარით, გამოკითხულთა 60%. 23000 ადამიანი გამოიკითხა ონლაინ დეკემბრის ბოლოდან იანვრის დასაწყისში და 28 განვითარებული და განვითარებადი ეკონომიკის წარმომადგენლები არიან ეს გამოკითხულები. მათ 54%-ს დამოუკიდებლად აღნიშნავს, რომ ხარისხიან განათლებაზე ცდომა არის საკმაოდ სერიოზული პრობლემა. ამასაც გითარგმნით, რა არის ის პროცენტები, ვინც თქვა თამამად აღიარებს, რომ ონლაინ სწავლებამ საკმაოდ სერიოზული პრობლემები დატოვა. ეს შეგვიძლია პირდაპირ თარგმნათ, რომ 54%, აი დაახლოებით ამას ნიშნავს. აქვე 48% აღნიშნავს, რომ ელიას სოფლიოში სოციალური უთანამრავლობის გამძაფრებასაც, ეს დასკვნები სრულიად ეხმიანება სოფლიო ეკონომიკური ფორუმის კვლევებს გლობალურ რისკებთან დაკავშირებითაც, მინდა გითხრათ, რომელიც 2006 წლიდან მოყოლებული ტარდება რეიტინგების სახით და მერე ყოველწლიურად ქვეყნდება დავოსის ფორუმის წინ და შემდგომ ამაზე მიდის უკვე განხილვები თავად ფორუმზე. წელს დავოსი ონლაინ ტარდება, სოფლიო ეკონომიკური ფორუმის ეს რეიტინგიც იდეაში გამოკითხვაა და წელს მასში მაგალითად არ მიუღია მონაწილეობა ამ რეიტინგში არც ბიზნესის და არც არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებს, როგორც ტრადიციულად წინა წლებში ხდებოდა. პირველად ამ რეიტინგის 15-წლიანი არსებობის ისტორიაში, ანუ 2006 წლიდან კეთდება ეს რეიტინგი. მასში, უბრალოდ რეიტინგში, მის ტოპ 5-ეულში გაჩნდა ინფექციური დაავადებები, როგორც ყველაზე მძაფრი და თამდევი პროცესი შესაძლო რისკებიდან. და ჯამში მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის რეიტინგს რომ გადავხედოთ, გლობალურად რისკების 5-ეული კლიმატურ ცვლილებებს და ეს გარემოს პრობლემებს უკავშირდება, რასაც ყველაზე მძაფრად აღიქვავენ გამოკითხულები. 38% მაგალითად პირდაპირ მიიჩნევს, რომ ეს ცვლილებები კვლავ უფრო ნეგატიური რისკენ მიდის, მეტიც უფრო დაჩქარდა ნეგატიური რისკენ სვლაო და როგორც გითხარით, გამოკითხვაში ცალკე ადგილი დაეთმო ციფრულ მიმართულებას და ციფრული ტექნოლოგიების თემა, სადაც აგერ 36%-ს მიაჩნია, რომ ტექნოლოგიებზე და ციფრულ სერვისებზე თემა უფრო გაუნჯობესდება და 33% მიიჩნევს, რომ გაუარესდება. მათ ახლა არიციან ქართული ინტერნეტის ხარისხი არ უნახავს, თორემ ეს პროცენტები NDI-ის პროცენტებივით და შეფასებებით ეგრევე შეიცვლებოდა. კიდე რა ამბავი მაქვს თქვენთვის? ხო, დღეს მოსკოვში შედგება უკაცრავად
უკაცრავად არა მოსკოვთან, თქვენთან უკაცრავად. დღეს მოსკოვში შედგება დაგეგმილი შეხვედრა სამი სახელმწიფოსი: აზერბაიჯანი, სომხეთი და რუსეთის ფედერაცია. მათ ვიცე-პრემიერებს შორის რუსეთს ალექსეი ოვერჩუკი წარმოადგენს, სომხეთს გერ გრიგორიანი, აზერბაიჯანს შაჰინ მუსტაფაევი. ფორმატის დანიშნულება გაირკვეს, დაიგეგმოს და შეთანხდეს ყველა ახალი ძველი სატრანსპორტო კომუნიკაცია და ქსელი, რაც სრულად აღადგენს რეგიონის საკომუნიკაციო, აქამდე გაყინულ სატრანსპორტო თუ სხვა სახის საქმიან კომუნიკაციებს. საუბარია, უფრო კონკრეტულები რომ ვიყოთ, სარკინიგზო მაგისტრალის მშენებლობაზე სომხეთის ტერიტორიაზე, რომელიც დააკავშირებს აზერბაიჯანს და მათ ერთგვარ ანკლავს ნახიჩევანის ავტონომიის სახით, ასევე დააკავშირებს თავად სომხეთს რუსეთის ფედერაციასთან. არ არის საიდუმლო, რომ ამ რკინიგზის გარდა ცხადია აზერბაიჯანს აქვს სურვილიც საავტომობილო მაგისტრალიც გაშალოს, რადგან დღეს ნახიჩევანთან კომუნიკაციაში აზერბაიჯანი მხოლოდ შემოიფარგლება ავიასივრცით, საჰაერო მიმოსვლას იყენებს. აქამდე, ანუ 2008 წლის ომამდე, ვიდრე შეწყდებოდა, სომხეთი ასევე იყენებდა საქართველოს ტერიტორიასაც გადაზიდვებისთვის და სწორედ ეს არის ალბათ დღეს მათი დღესასწრების და განხილვის მთავარი თემა, რაც დასაკომპენსირებლად უნდა მიიღოს სომხეთმა. ანუ პირდაპირი კომუნიკაციები დიდ სახელმწიფოებთან, ამ შემთხვევაში არის საუბარი პირველ რიგში რუსეთის ფედერაციასთან. მოკლედ, მათ შორის ვიცე-პრემიერები ასევე განიხილავენ, რომ იცოდეთ, სომხეთის კავშირს არა მხოლოდ რუსეთის ფედერაციასთან, ასევე საუბარი არის ირანთან დაკავშირებითაც სარკინიგზო მაგისტრალზე. მოკლედ, მეგაგეგმებს იხილავენ სახელმწიფოები ამ ახალი გადანაწილების ფონზე, რომელიც დასრულდა გასული წლის ნოემბრის ბოლოსკენ, როცა დასრულდა ექვსკვირიანი სამხედრო კონფლიქტი პანდემიის ფონზე, იგულისხმება მთიან ყარაბაღში მიმდინარე ბრძოლები, დასრულდა სამშვიდობო შეთანხმებით, რომელსაც ხელი მოეწერა რუსეთის ფედერაციის დედაქალაქში და შემდგომ უკვე იყო კიდევ ერთი შეხვედრა სომხეთის, აზერბაიჯანის და რუსეთის პრეზიდენტების თანდასწრებით, სადაც შეთანხმდნენ, რომ მათი ვიცე-პრემიერები გააგრძელებდნენ ამ განხილვებს. ეს განხილვები გრძელდება, ცხადია, ახლა განხილვები გრძელდება საქართველოს გარეშე, ჩვენი ადგილი მან ბევრი მიზეზით საკმაოდ რთულად წარმოსადგენია, მაგრამ ის, რომ ნებისმიერი შეთანხმება, რომელზეც დღეს უკვე საქმიანად დაიწყებენ განხილვებს შეცვლის არსებულ სავაჭრო საკომუნიკაციო კავშირებს, ეს არის ფაქტი. აი, ახლა სად წავაგებთ, სად მოვიგებთ, ამასაც ვნახავთ ბიზნეს მედიის საშუალებით, რადგან სხვა საკომუნიკაციო არხი და ეფექტურიც ამ კუთხით დიდად არ ჩანს, როგორც გითხარით, ამის მიზეზით სხვა კიდევ საკმაოდ ბევრია. სხვათა შორის აზერბაიჯანი არ ჩერდება და დაიწყო უკვე აი ამ სარკინიგზო მაგისტრალის თავის ტერიტორიაზე მშენებლობა, რომელიც მას ნახჩევანთან დააკავშირებს. და ილხამ ალეევმა პირდაპირ განაცხადა, რომ მაქსიმუმ 2 წელიწადი დასჭირდება, რომ მააწყოს და გამართოს სრულად ქსელი გორაზიდან ზანეგლანამდე. და სხვათა შორის დიდი ალბათობით, სადღაც ერთ თვეში სრულად გვეცოდინება მთელი ეს პროექტები თავისი ვადებით, რადგან, როგორც გითხარით, პუტინმა, პაშინიანმა და ალიევმა ბოლო შეხვედრისას სწორედ 1 მარტი განსაზღვრეს, რომ დაზუსტდეს კონკრეტული გრაფიკი სამუშაოების ჩამონათვალისა და მათი შესრულებისა. მე მგონი, სად არის ამ დროს საქართველო, დანამდვილებით სამსჯელოა, უბრალოდ სამსჯელოა და დროა დაუბრუნდეთ ფოქსტოქსის ფორმატს ვალერი ჩეჩელაშვილთან, ზურაბ გუმბერიძესთან, სხვებთან ერთად მოიწვიოთ ამ თემის პროფესიონალები, სადაც აუცილებლად ვიქნებით ჩვენს BMG-ს წარმომადგენლები, ბუკა პეტრიაშვილის და თუ დამრთავენ ნებას ხატია მეც დავასწრებთ. კოსოვოში კი უდიდესი სამთო-სათხილამურო კურორტი ბრეზოვიცა გაიხსნა და ქვეყანამ გახსნა საზღვარი ყველასთვის, ვისაც დასვენება და სრიალი უნდა. თუმცა მიუხედავად იმ ფაქტისა, რომ მთელი ევროპა წუხს დახურული საბაგიროების და ჩავარდნილი ტურისტული სეზონის და კრიზისის შესახებ, ამ დროს გახსნილ ლამის ერთადერთ კურორტზე ტურისტი არ არის. ანუ ბრეზოვიცა, როგორც წესი, საკმაოდ პოპულარულ მიმართულებად ითვლება, როგორც მე ვიცი, სრიალის მოყვარულებს შორის და ყოველწლიურად 10,000-ობით ადამიანი იყრის იქ თავს, თუ მილიონობით არა. და ამიტომაც გადაწყვიტა ადგილობრივი მომთავრობა ჩადო ინვესტიცია უსაფრთხოების კუთხით, გახსნა საზღვრები. რა ხდება დღეს კოსოვოში და რას გეგმავს ევროპა ზამთრის ტურისტულ სეზონზე, რომელიც ფაქტობრივად ბოლოში გადის, დეტალებს მარიამ ადამიანის მონაყოლიდან გავიგებთ.
სასავოში ერთ-ერთი მთავარი ტურისტული ატრაქცია უდიდესი სასრიალო ტრასა გაიხსნა, მაგრამ ტურისტების ნაკლებობა მის მომავალ საფრთხეს უქმნის. სათხილამურო კურორტი ბრეზოვიც არის ყველაზე დიდი და მოთხოვნადი სათხილამურო დანიშნულების ადგილი კოსოვოში, რომელიც შარის მთებში მდებარეობს. პანდემიამდე კურორტზე მილიონობით სპორტსმენი ან სრიალის მოყვარული ტურისტი იყრიდა თავს წელს კი, მიუხედავად იმისა, რომ მთელი ევროპა ზამთრის ტურისტული სეზონის ამოქმედებაზე საბაგიროების გახსნასა და სრიალზე საუბრობს, უკვე ამოქმედებულ კურორტზე სიცარიელე შეიმჩნევა. ევროპის მასშტაბით სხვა კურორტების მსგავსად ბრეზოვიცას მოუწია კარის დახურვა საზოგადოებრივი უსაფრთხოების მიზნით, მას შემდეგ რაც მსოფლიოში კორონავირუსი გავრცელდა, თუმცა დღეს ტურიზმის სექტორის აღდგენა გადარჩენის მიზნით ეს კარი ქვეყანამ ყველა მსურველს გაუხსნა. თუმცა გახსნამდე კურორტმა უსაფრთხოების სტანდარტები შეიმუშავა, ინვესტიცია ჩადო და ინფრასტრუქტურა გააუმჯობესა იმისათვის, რომ ადამიანების ჯანმრთელობა დაეცვათ და კორონავირუსის აფეთქების ადგილი არ გამხდარიყო, თუმცა წინა წლებთან შედარებით დამსვენებელთა და ვიზიტორთა რაოდენობა მკვეთრად შემცირებულია. ეს კი რისკის ქვეშ აყენებს ადგილობრივი ბიზნესის წარმომადგენლებს და ჯამში ქვეყნის ეკონომიკასაც. ამ ეტაპზე მეწარმეები სახელმწიფოს მხარდაჭერისა და ფინანსური დახმარების იმედად არიან, რადგან წინააღმდეგ შემთხვევაში ისინი გაკოტრების პირას დადგებიან. რაც შეეხება დანარჩენ ქვეყნებს, ევროპაში მდგომარეობა უცვლელი რჩება და დახურულები არიან თებერვლის შუა რიცხვებამდე იტალიაში, საფრანგეთში, გერმანიასა და ავსტრიაში. ესპანეთში მთის კურორტები ფუნქციონირებს, ხოლო სრიალის უფლება მხოლოდ ადგილობრივ მოთხილამურეებს აქვთ. სათხილამურო კურორტის გახსნის მოლოდინშია ბელგია, ჩეხეთი, ლიტვა, სლოვაკეთის რესპუბლიკა, სლოვენია, თუმცა ადგილობრივი მთავრობა მათ ამის საშუალებას არ აძლევს. ხოლო ანდორას, სომხეთს, ბელორუსს, ბოსნია ჰერცეგოვინას, ხორვატიას, ესტონეთს, ფინეთს, საბერძნეთს, ისლანდიას, ლატვიას, ლიხტენშტაინს, მოლდოვას, მონტენეგროს, ჩრდილოეთ მაკედონიას, ნორვეგიას, პოლონეთს, პორტუგალიას, რუმინეთს, სერბეთს, შვედეთს, შვეიცარიასა და უკრაინას გახსნილი აქვთ სამთრის კურორტები, თუმცა ზოგან მუშაობს საბაგირო და ადამიანებს აქვთ მუშაობის, სრიალისა და დასვენების საშუალება, ზოგან კი მხოლოდ კურორტზე შესვლა შესაძლებელი. შრი-ლანკა ტურისტებს ყველა ქვეყნიდან 21 იანვრიდან იღებს. ეს გადაწყვეტილება ადგილობრივმა მთავრობამ მიიღო გასულ კვირაშიც და მათ თქმით გარკვეული შეზღუდვები ცხადია იმოქმედებს, თუმცა უსაფრთხოების დაცვით და სხვა ქვეყნებთან შედარებით მაინც გარკვეული თავისუფლების შენარჩუნებით შრი-ლანკა ტურისტებს იმ აუცილებელ გარემოს და ვითარებას თავაზობს, რაც მოგზაურებს სჭირდებათ. აი ესე დაიწყო კუნძულმა სექტორის ამოქოქვა, დარგის, რომელზეც დგას მათი ეკონომიკა და 3 მილიონი ადამიანის შემოსავალი. შრი-ლანკა ტურისტებს ყველა ქვეყნიდან 21 იანვრიდან იღებს. საზღვრების გახსნასთან დაკავშირებით გადაწყვეტილება კუნძულის მართველმა ძალამ გასულ კვირას მიიღო და ამის შესახებ ოფიციალურად ტურიზმის მინისტრმაც განაცხადა. შესაბამისად კუნძულზე უკვე გაიხსნა ორივე საერთაშორისო აეროპორტი და დაიწყო ფუნქციონირება და მსურველების მიღებაც. ეს გადაწყვეტილება მთავრობამ იმ ფაქტის გააზრების შედეგად მიიღო, რომლის თანახმადაც კუნძულზე მცხოვრები დაახლოებით 3 მილიონი ადამიანის შემოსავალი სწორედაც ტურიზმის ინდუსტრიაზეა დამოკიდებული, ამიტომაც სექტორის ამოქმედებადაც ის გახსნა ეროვნულ პასუხისმგებლობად ჩათვალეს. ხოლო COVID-19-ის გავრცელების თავიდან აცილების მიზნით შრი-ლანკამ შექმნა ბიობუსტი, რომელიც სტუმრებს ქვეყნის შიგნით თავისუფლად გადაადგილების საშუალებას მისცემს, თუმცა მოგზაურობის დროს უსაფრთხოების პროტოკოლების დაცვა მოუწევთ. მათ შორის იგულისხმება ვიზიტის დროს მთავრობის მიერ დამტკიცებულ სასტუმროებში დარჩენა და მხოლოდ ერთ კუნძულზე ყოფნის შესაძლებლობა. ასე რომ შრი-ლანკა უკვე გახსნილია და ვინც მოგზაურობას გეგმავს შეზღუდვების გარეშე, ეს კუნძული სიამოვნებით მიგიღებთ, განსხვავებით ჰონგ-კონგისა და ავსტრალიისგან, სადაც ადამიანები საკუთარ ნომერს ვერტოვებენ სასტუმროებში კარანტინის დასრულებამდე. გარდა ამისა, ის ტურისტები, რომლებსაც ორ კვირაზე მეტი აქვთ დაგეგმილი შრი-ლანკაზე დარჩენა, ორი კვირის შემდეგ კუნძულზე ღირსშესანიშნაობების დათვალიერების საშუალებაც აქვთ, თუმცა პირადი ავტომობილით და უსაფრთხოების წესების დაცვით. ამჯერად შეზღუდვების შემსუბუქების პირველ ეტაპზე კუნძულზე 55 სასტუმროა აპროპირებული COVID წესებისთვის და ფუნქციონირებს ტურისტებისთვის, შესაბამისად ეკრძალებათ ადგილობრივი სტუმრების მიღება. რაც შეეხება საჭირო საბუთებს, გარდა ავიაბილეთისა და სასტუმროს ჯავშნის ამადასრულებელი დოკუმენტაციისა, მსურველებმა უნდა გაითვალისწინონ ჯანმრთელობის დაზღვევა, რომელსაც აეროპორტში აკეთებენ $12 და 3 COVID ტესტი, რომელთა თითო ღირებულება $40 შეადგენს.
გარდა ამისა, კიდევ ერთი პირობა ონლაინ ვიზის მიღება იმისათვის, რომ ჯანდაცვის უწყება მაკონტროლოს ქვეყანაში შემომსვლელები და მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა. Და ბოლოს უნდა აღინიშნოს ისიც, რომ შრი-ლანკას ბოლო ორი წელია ტურიზმის კუთხით ვარნა უფიქსირდება, რადგან 2019 წელს სექტორი ტერორისტულმა აფეთქებამ დააზარალა და ის იყო უკვე აღდგენილი, ჰქონდათ ფასადები და ინფრასტრუქტურა პანდემია რომ გავრცელდა მსოფლიოში. საზღვრების დაკეტვის შემდეგ კი მალდივები და შრი-ლანკა ერთ-ერთი პირველები არიან აზიაში, რომლებმაც საზღვრების საერთაშორისო ტურისტებისათვის გახსნეს და დაიწყეს ტურიზმის სექტორის ამოქმედება გამოცოცხლება. ასე რომ 2021 წელი შრი-ლანკასთვის სავარაუდოდ დადებითი რიცხვებით უნდა დასრულდეს. ყველაფერი ბიზნესზე და ეკონომიკაზე. გამოიწერეთ BMG. Subscribe.